რომელიც ჩამოვთვალოთ, ყველაფერი აწუხებს, უმშევლობა, უფოლობა, უსაქმრობა, რაც უზე იწყება, ყველაფერი აწუხებს ქალაქს. ფოს სამი პრობლემის მეტი არ აქვს, უმშევლობა. უმშევლობა და აი ეს ბანკებმა შეგჭამა. უფოლობა. უკონლობა. 50 დღისა პრობლემა ყოჩინა. პირველ რიგში უმშევლობა. ყალდიდობის დროს, კარგად ის არის. ეს უშევრობა თვალება მეტი რაკი ბევრი რაღაცა ჩქოთ დაძურებია ყველაფერი ხალხი არის ახალგაზრდობა თირითადად არის დაუსაქმებელი შვილი აქ იმდენი ქარხანა ფაბრიკები იყო რამდენი წუნდოდა ყველას ყოფნიდა აბსოლუტურად ახლა სადა ვინ მუშაობს რომელი ერთი პენსიონერებს რა უნდა საერთოდ არ უნდა იმუშაოს არცეთმა უნდა დაიჯეს სახლში და შვილ ახალგაზრდება უნდა იმუშაოს. ჩვენებია და ელოდებით რამე სიახლეს რომ გამოსწორდება. რა ვიცი? ჩვენ ახლა სასტაუს არაფერს არ ელოდებით. ჩვენ არავის ფული არ დაინტერესებს. ყველა მაგეთოს დიდი ფული ჩვენ მოგწეს პატარა ფული და შეერი არ დაიხოთოს არავინ. თავი ესა. ქალაქში ვინ პრობლემა აქვს? მე პრობლემას უნდა ვილაპარაკო. პრობლემების მეტი არაფერი არ ამარა. შედარებით რაღაცა კეთდება ქალაქში. კანალიზაციაზეა მოპირულში მისახეთ. სხვის გამაგრებაზე პირველში მისახედი ეს ხვა ნელა-ნელა უკვე აგერ-აგერ ქალაქის ცენტრამდე მოვა. პრობლემა ხალხის დაუსახმებლობა რა თქმა უნდა. თვერა შეიძლება მარა ყოველთვის ადამიანი ვერ მოითხეს. სამუშაო ადგილების მქონობა ეს არის საშინელი მდგომარეობა. მე არის მუდმივად ბანკების ჩივილი. ადამიანი ალბათ ოჯახი არ არის უკვე ფოჩი რო ბანკი არ აქვს. ქალაქი ბევრი რამე აწუხებს. და პენსიონერების განსაკუთრებით მე ავამყოფი ქალია ვარ და ყველაფერი მომიხსნეს ბებია. არჩევნებია სიახლეს ელოდებით რამე ეს. ველოდები კიდე უკეთესობას და პენსიას მომემატებენ, კიდე არაუშავდნენ. უმშევრობა აწუხებს და ვზივართ აგერ იმაზე 10 პური რო გავყიდოთ. და იმასაც ვერ ვყიდით. აჰა. აი ეს აწუხებს ფოთელებს. ყველა მის სკამის გულისთვის ბრძოლობს დღეს. თორე იქ რო დაჯდება იმ სკამზე, მე ხალხი არავის არ ახსოვს. აი ხეთებია საერთოდ არავინ არ შემოწმა. ვატმოებენ, ვატმოებენ. Дорогие, грязный город. Какие проблемы, говорит, в городе? Надо ли рабочие аркетсема? А сколько тут арсенов, как сак? Полапери готовили. უკიდურეს გვარობავდია ხალხი ისრული. მე ამაზე მეტი გაჭირება რა უნდა იყოს. არჩევნების დროს ახსენდება ხალხი. იქამდე არავის არ ახსენდება, არც კარგი და თუ. გაგვთ იმედია, რომ ოქტომბრის შემდეგ რო რამე შეიცვლება? მერთმაც ხნას რო შეიცვლოს. უმუშევრობა გვაწუხებს. მეორე სოციალ ძალიან ბევრი უსახკარგვებია და მე პირადად ეს არ მაწუხებს, მაგრამ ხლები მეწოდება და ძალიან მაგრამ და მესამე რა თქმა უნდა ყველას პრობლემა ჩემი პრობლემაა მეწოდება ემიგრანტად წასული დედები ემიგრანტად წასული შვილები დაგვიბრუნეთ შვილები დედები დაგვიბრუნეთ